って食べたら嬉しかった。はぁ、ジャンスポーズ、ジャンボリカルチコンドトルエルティアンローチューンサーマーバラムシデバーメオレルロータイバラムシデバーで、アムジャンボリカルチスラミナミニモミミニマムリカルチミデマグラムインピロピチロロトコナチリアンダワーバーブレットマガシャズボシミツクトエカソルウェルスウカツオアモスナサムサナソルウェルマウクイツサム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 サイロプロデューションは何でしょう？イロプロデューションは何でしょう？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 何でだから、ロータワークで、ラーカーが足元にバサイナサンダーとか、アイスアイスアルカスコンティバー、ペリカルフィンダー、ザモリ、ワカカナシー、ウタトモトミディ、ラリスマラ、エスメガオバトセリフノメラトレイダーツアイバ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 ツゼオレイピオシエイダビシツァーズバチでボダスタミナビダンエイシオツダバルナラツアゴルデボダズリトバチリマジオツアゴルデボダズリデイケシミアンチャムシウクスアンクルスマトエルカーチュクルチャムシオトミザシエスコーキバトアバエラティトラゴクルカムチェントソノリラスアバショウヨシラテバシチョウケあの、モーリシネ大好きで、ユニシーオプティザーセスブルダー、アミスティックオプティザーセスブルダー、アミスティックオプティザーセスブルダー、アミスティックオプティザーセスブルダー、アミスティックオプティザーセスブルダー、アミスティックオプティザーセスブルダー、アミスティックオプティザーセスブルダー、アミスティックオプティザーセスブルダー、アミスティックオプティザーセスブルダー、Ma lei ha questo problema era a chi la mette a lui da farci male quella sua smutare non ce l'ha la salvo lei da quella per la coppia insomma anche me sa una stia roba da e sa se tu esci e sa la mamma ma è rimasto i cari di oggi per la cacca con la miuti però non mi ha mai fatto il fatto che minimo miuta i provosto o non ha mai scelto di tutti minimo miuta i provosto აი ამის ხარჯი არა ეს ეგუთები როარ ხო ხარჯი მიუნდა დოლი ამასთან არაფერს არსად და დოლი გამიშვა ყველაზე ხო ანუ მინიმუმ ერთ დოლი მაშინ მასაც უბიჯელა შეძლოთ გაჩენ დოლი აბა შეგობა ხო ყველას მიუნდა რომ ყველა თავები იყოს და ასე შემდეგ და ის რომ გავაკეთე და უკვე უნდა აწარმო აბა რამდენი აწარმო აი ეგარ და ასე აი სოლეკა სანდა რაიცა ფიქარი იქ ხო რაღაც მინიმუმ ფორმულა არის ეს, ჩემი მიზანი. ხო.
ან კავშირში უნდა იყოს ერთმანეთ. თუ კავშირში არ არის, ისე აზრი არა. და აქ რა კავშირშია ესენი? კავშირში არის ასეთი რომ აი ამ და ამ ფორმულით ხარჯი იწובה იმის მიხედვით რამდენი დღეა წარმოე, ანუ ჩემი ცვლადი არის ღერების რაოდენობა, რამდენი დღეა ვამუშავებ თითოეულ დასგას. და დანარჩენი არის უკვე იწובה, რომ აი გამიჯდება თუ რამდენი დღეა ვამუშავებ, მე დამიჯდება ტრანსპორტირება, რამდენი უნდა ვაწარმოო შეზღუდულება და მაგათი სულ ხარჯი გამოთვლილი მე არის ეს. ფორმულა. და ჯან ხო, ხო, ხო. და მინიმუმი მინდა ვიყო. ხო, ოფიცერ ფიქრი. კი, აქ ფორმულის მინიმუმი მინდა ვიყო. ხო. ეს ფორმულა მაგალითად ისე ვერც ვიპოვის ის. ხო. ხო, ეგარი არის შორო. ხო. და ეს ფორმულა მნიშვნელოვანია დამოკიდებული უნდა იყოს აი ამ ერთ, აი ამ სხვა დეცოდებს დამოკიდებული. კარგი, აბა შევიდეთ ეს. დაშვებია და შეგვიძლია მიგდეს. აბა შევიდეთ ახლა. ანუ ესე იგი რომ აი ამის მინიმუმზე ძებთ, აი ციტერის ძებ. სვით, აი რა სვით, აი ამას. 23 23. ეს სვით, ხო, გეშვი. რა პირობებში რო დღე უნდა იყოს თელი ან ნახევარდღე მუშაობა არ შეიძლება? ხო. დი, მე რა მაქრო? აი 24. აი ეს, ეს უნდა იყოს დაკლები, აი იმასე რა ქვია, available რაც არის და ანუ შესაძლებელია. შესაძლებელია 30. ხო, ანუ ეს 20 უნდა იყოს 30-ზე ნაკლები, ეს 20 უნდა იყოს 58-ზე ნაკლები. ნაკლებია ტოლი. ნაკლებია ტოლი. ხო, ანუ ასე თავთვით თავ დასგას, უნდა იყოს ნაკლებია ტოლი, აი ამ რაც ხელმისაწვდომ 20-ზე. კიდე რემი მაქვს, აბა შესაძლებელი კიდე მაქვს შესაძლებელი ასეთი რომ ეს დასგების დათუწები თქვით, ეს უნარი 35-ზე. ხო, ჯამური მიწოდება. ჯამური მიწოდება უნდა იყოს მეტი ანტოლი მოსხომაზე. ანუ იმასე მეტი ანტოლი პროდუქტი და ვაწარმოო, რაც ჭირდება ხალხს. თუ ნაკლები ვაწარმოო, ვიღაცა დაუმოყვებელი დამჩება. ხო, ანუ წარმოება უნდა იყოს მეტი მიწოდებაზე. ხო, იმით შემოცარო ყველა დაუმოყვებელი. ხო? კი, ბატონო, ეს ერთი პროდუქტი და მეორე პროდუქტიზე ძირიო მიზერია. მეორე პროდუქტიც უნდა იყოს და მარტო ტოლი არ შეიძლება ეს მეტი ну შეიძლება ბოტონი ზუსტად გვეთავსო და აი ხა ხო ნახო ზუსტად პაგას რო რაღაცა დაგჩება იმიტომ რომ თელიღე რო მუშაობს ის ქარა ის დასგა რაღაც რაოდენობას მოაწარმოებს 42 ფართე შეიძლება 20-30 ჭირდება მე და ის 12 წელი დაჭეს ამიტომ მეტი ანტოლი პროფესორი დაწა და ისე რომ შეიძლება ტოლობა იმიტომ შეიძლება ტოლობას ამონახტი არ ხდეს ხო ან მაშინ უკვე წილად უნდა გადაგვიდეს და თელიღე აღარ დამუშავო დასგა შოუ და ნუ უფრო სხვა ის არის და ამ შემთხვევაში ჯობია რომ ასე ასე ანუ ნაშტი ყველა ვარ შეიძლება ნაშტი ყველა ვარ შეიძლება მაგრამ შეიძლება დაგჭეს შეიძლება დაგჭეს და ამოდი დავთვალოთ აბა რაგომიდა აბა დავთვალოთ და აბა ნაშტი თუ გამოგვი აჭე დასმოს შეიძლება ის ფიცის და ავიდა 28-ზე აბა ნაშტი დაგჭა ეს გამოთ აბა ეს არის კაი ხო რომ მათემატიკური ამოცანები არსებობს ეგეთი და
რომ არის რაღაცა ფუნქცია, რაღაცა ფუნქცია გვაქვს, როგორც ესე პირობიტად და ამ ჩვენი ამოცანაა, რომ ამ ფუნქციის ან მაქსიმუმი ან მინიმუმი ყოთ. უბრალოდ შემთხვევაში აი რომ ამ მაქსიმუმს ან მინიმუმში და ალგორითმები როგორ მუშაობს, ასე ტიპის ალგორითმები მუშაობს. ну бევრი სხვადასხვა ალგორითმი არსებობს, აი ამ სოლოს აქვს სამი სხვადასხვა ალგორითმი და როგორც ესე მუშაობს, ასე რომ იღებს აი ფასს რო იწვის, რა თქმა უნდა, როგორც იღებს რაღაც ასეთ ტერკლს, ფასის მუშაობებს და იღებს როგორ რაღაც ასეთ ტერკლს, იქიდან იწვის, ინცერტიდან იწვის, ისე დადგას. და თითეულ იტერაციაზე ან გადადის ინკრემენტით მარჟი ან მასკნო გადადის და უყურებს ფუნქცია ნიშნობა იზრდება თუ ცირდება. ხო თუ ეძებს მაქსიმუმს, უნდა რომ მაქსიმუმი ესე გაკეთდეს წარმოსვლა კარგია პერიოდიკად და ასე დადის მე აი ამ სიარულის დროს აკეთებს კიდე რას, რომ აკეთებს რომ ავცილებს რაღაცა მომენტში თქვა აქ თუ მივიდა და აქ ჩავარდა ქვემოთ და შემცირდა. ხო უფრო პატარა მიიღო. მე ნაბიჯი შეიძლება შეამცირდეს. ან ესე იგი მიმართულებას სვლის და ნაბიჯს სვლის და იტერაციულად ეძებს აი ეს სოლვერი ეძებს რომელი არის საუკეთესო ამანასტი. და ამავე შემთხვევა რომ თუ აი ეს ფუნქცია გამოირჩევა თეორია ასე თქვა იმითი აი მუხ ხო აღვიძებთ რა როგორ ხარ ან თუ რთული ფუნქცია თუ არის შეიძლება იყოს ეგ ამას დაკია სუბოპტიმალური ამასთან ანუ ოპტიმალური